მსოფლიო უნივერსიტეტების რეიტინგები, რომლებსაც ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაციები ადგენენ, როგორებიც არის QS World University Rankings და Times Higher Education World University Rankings, ყოველწლიურად აკადემიურ წრეებსა და აბიტურიენტებში დიდ ინტერესს იწვევს. 2025 წლის მონაცემებით რეიტინგის სათავეში ტრადიციულად ამერიკული და ბრიტანული უმაღლესი სასწავლებლები დომინირებენ, რაც მათ გლობალურ აკადემიურ გავლენას უსვამს ხაზს. სარეიტინგო სააგენტოები, როგორიცაა QS, იყენებენ შეფასების კომპლექსურ მეთოდოლოგიას, რომელიც რამდენიმე ძირითად კრიტერიუმს მოიცავს. მოწინავე უნივერსიტეტებს აქვთ უმაღლესი შეფასებები ათასობით აკადემიკოსის და დამსაქმებლის გამოკითხვის საფუძველზე. ეს ნიშნავს, რომ მათი დიპლომები გლობალურად არის აღიარებული და მათი კურსდამთავრებულები განსაკუთრებით მოთხოვნადები არიან შრომის ბაზარზე. ამასთან, მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტები მსოფლიო დონის კვლევითი ცენტრებიც არიან. რეიტინგში დიდი მნიშვნელობა ენიჭება ფაკულტეტის წევრების მიერ გამოქვეყნებულ ნაშრომებს. ეს მიუთითებს იმაზე, რომ მათი კვლევები მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მეცნიერების, ტექნოლოგიების, მედიცინისა და სხვა სფეროების განვითარებაზე. სწავლების ხარისხი და რესურსი რეიტინგის შედგენისას ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორებია. მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტები თანამედროვე ლაბორატორიებით, ბიბლიოთეკებითა და კვლევითი ინფრასტრუქტურით გამოირჩევიან. საუკეთესო უნივერსიტეტების რეიტინგის შედგენისას ორგანიზაციები ყურადღებით აკვირდებიან იმას, თუ რამდენად ირჩევენ კონკრეტულ საგანმანათლებლო დაწესებულებას საერთაშორისო სტუდენტები. საბოლოოდ კი კურსდამთავრებულების წარმატება და დასაქმების მაჩვენებელიც უნივერსიტეტის სტატუსს განსაზღვრავს. 2025 წლის საუკეთესო უნივერსიტეტების რეიტინგში პირველ პოზიციას მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტი იკავებს. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტი ზედიზედ მრავალი წელია ლიდერობას ინარჩუნებს. მას უმაღლესი კვლევითი გავლენა და რეპუტაცია აქვს. ის განთქმულია ინოვაციებით, ინჟინერიითა და მეცნიერებით. ფლობს უმაღლეს ქულებს აკადემიურ და დამსაქმებლის რეპუტაციაში. ამასთან, უნივერსიტეტის კვლევებს არაერთ სამეცნიერო ნაშრომში იყენებენ. მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტების ხუთეულშია Imperial College London-ი. 2025 წლის რეიტინგში ის ოთხი პოზიციით დაწინაურდა. განსაკუთრებით ძლიერია საერთაშორისო სტუდენტებისა და ასევე კვლევითი თანამშრომლობის გლობალურ ქსელში. მისი გავლენა მეცნიერებაზე, ტექნოლოგიასა და მედიცინაზე მას უმაღლეს პოზიციას უნარჩუნებს. 2025 წლის საუკეთესო უნივერსიტეტების სამეულშია ოქსფორდის უნივერსიტეტი. მას აკადემიური რეპუტაცია და სწავლების ხარისხი გამოარჩევს. ოქსფორდი უძველესი და უმნიშვნელოვანესი აკადემიური ინსტიტუტია, რომელიც შეფასებისას მაღალ შედეგებს აკადემიურ რეპუტაციასა და ფაკულტეტ-სტუდენტის შეფარდებაში აფიქსირებს. ოქსფორდის უნივერსიტეტი არის ლიდერი ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებებშიც. ხუთეულის მეოთხე ადგილოსანი ჰარვარდის უნივერსიტეტია. შტატების ერთ-ერთი გამორჩეული სასწავლო დაწესებულება უმაღლესი აკადემიური რეპუტაციით და დასაქმების შედეგებით გამოირჩევა. ჰარვარდი გლობალურად აღიარებული ბრენდია. მისი სიძლიერე აკადემიურ რეპუტაციაში და კურსდამთავრებულთა დასაქმების შედეგებში იკითხება. როგორც მისი შეფასებისას ხშირად ამბობენ, ჰარვარდი აყალიბებს ლიდერებს ბიზნესის, სამართლის, მედიცინისა და საჯარო პოლიტიკის სფეროებში. კემბრიჯის უნივერსიტეტი თითქმის ყოველი წლის რეიტინგის ხუთეულის უცვლელი წევრია. გაერთიანებული სამეფოს უნივერსიტეტი ოქსფორდის მსგავსად საუკუნეების ისტორიის მქონე კვლევითი ცენტრია. მისი გლობალური გავლენა განმტკიცებულია სწავლების მაღალი ხარისხით და საერთაშორისო კვლევითი ცენტრით. მსოფლიოს წამყვანი ხუთივე უნივერსიტეტი მოწინავე პოზიციას თითქმის ყველა კრიტერიუმში ინარჩუნებს. იქნება ეს რეპუტაცია, კვლევის ეკოსისტემა, საერთაშორისო ფოკუსი, ინფრასტრუქტურა თუ რესურსები.